Şigli Tarık. Kamış, kamış. İdaki. Heli. Travma var ya. Kelime oydan yesek. Hadi yat. Hadi yat. Tamam. Hayır. Tamam. Ekim ya. Tro. Biçebo, stabilur obadasın mağlı. Ra, distansiya da uyutu. Da uçilevlat. Tamaştin. Ağır şey moğuydu. İrta egi özgü ameyorba sazırıyarak. İse verişi moğuydu. Tro. Pirol nombre. Şekil. Kargis tabelo robo. Şerkin ebe, kargis tabelo robo. Kavuşu. Sağ ol.
კაი არო ეგეთ რაღაცებს ამბობ უკვე. მაგრამ. ოპა. ხო, ჩემ ხაზს. თუ გინდა წინ. გური. ცენტრი დაწელით მაქსიმალურად. ყურადღებით იყავი რა. ბურთის უკან ბიჭებო რა. იდაკილელო. გამო! მოხოლე! უპირატესობა არის წინ თამაში. არმის უპირატესობა. წერტილი ნამიტო. კი, არის ჯარი. კი, ჯარიმის. დამთავრდა უპირატესობა. დიდაქი, დიდაქ ჩადი უკან, რუსთავი ჩადი, რუსთავი. მიცა გაუში, ხელი გაუში, გაუში. მიცა. ეგზე დარჩი. ჩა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 
უპირატესობა წე. ხელი აღარ. უპირატესობა დამთავრდა. იდაკი. უპირატესობა ჯარიმის ბოჭო უხელებო. ამიტომ ეტერტელი გელა. უპირატესობა სამბრონ. აი. ხელი უნდა შეკრა ბოჭის დროს. ფრის დარტყმა. აი, იმე გავორცო. აი, ეს რა არის?
სამაში. ენგი შემდეგში ხელი შეკარი, კაი. ჩემი ბუჯარი მე. კი. ხარ თავ. აქ თქვენ. თქვენ აქ. აქია, რახნას არის. მეორეა. მეორეა. დიე. ანტა ჩერტაიტა. დერო. ოი. აბაში. ჰაერში წინ თამაში 15 მეტრიანზე არის შერკინი. თავი. დავდგეთ. ოუ. ეგრევ პირველი შერკინები სტაბილურობა და დისტანცია იყო კარგი. შევინარჩუნოთ სტანდარტი, გაი ბიჭო. ოდი. პირველი. ოდი და ე. აი კი შეჩერო, პოსტა გავაკეთე. ვიჩატო, მიდი მიქო. მეორე. მეორე. ოდი, შემოდი ფაბრიკაში. მოხრა. შიგით მომაწი ვიო. შეკრა. გავარ, გავარ. შერკინება. გამოტანილია, ბურთი გამოსულია. შეტანილია. ეს ხარე იდექი? რუსთავი უკან იმაძრავე. 12. შეგილია. ლელო უკან! კარგია, სტაბილურობა ორივე გუნდის ხრიდან და გაუძლოთ ბიჭო. აი ბიჭო. ფიო ხაზალები, სარწმუნებული ყავთ ხოვებით ხართ რა, შეკრიმს დროს მაგლან უგექნებათ. ხო, აი ყო ჩეკი კაპიტანი. ხო, დროს ასგევნო ხო? ხო, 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 რა მომიგია. დავა, ძებო, ეს რა მომიგია. მეორე! მეორე! ვიკა ყურადღები და მე გაჭირი ბოლო. მოხრა! შეკრა! შერკინება, ხოვი, იდექი. იდექი! სტაბილურია, გამოიყენე რვა! ლელო, იდექი, იდექი ლელო! გადაგორდი შავი. არის ჩანო. ჩამოვიდა. თამეთი გაუ, თამეთი გაუ. ბოჭავი ხარ. ჩიქა, შეგე. ჩავი კობა. უნდა გავუშვა. როგორც უნდა გავუშვა. აბა, რა.
კაია, კარგად მოჭა, ხელები შემოხვი ახლა. კარი ხო? კი. კაი, მადლობა. მოგიშვენოთ. არა, მან მე ვერ გეტყვი, ხელი შემოხვი თქო, შენ უნდა გაითვალოს. აი და შეგომეზე მაგა. პირველი მანდიყავი? იგივე მოლია? არა, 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 გაშლილი იყო თამაში. და კიდა იქ, ბიჭო, ვარ, კიდევ ვარ. მიკი გაუშვი გაუშვა შე რა გი არ არის მოჭო ფიქსე. აკ. ჩვენა. ჩაიწეოდნო რა. ჩაიწეოდნო. კაი სწორე, მოდი. ბიჭო, ვაშლი. ვაშლია. აი. დავადი ყველავე. გონი და დაულა. დავდა. ანა ტიკო. ვა, ვა. რა ხელი აღა? გაკ ბურთი, ბურთი გო. ხელი აღა? ჩავარნილი ხარ? გაკ ბურთი გაკ, გაშვებული აქ ხელი. იდექი. ჩავარნილი ხარ გაო? გაო. არა გაჭერე. ელი თუთია. დაუი! გაიყანე. არიშარო. არიშარო ტიტივე. ტიტივე. აი დახვადი ქეთებს შეიძლება. ქეთებში. ქეთებში არ დაიფოთ. ქეთებში. აი ქეთებში. დაიარე. აი აქ გაგო. ბოჭო, ბოჭო, ბიჭო, ხელი მოლი არ არის. ჩას, გააკ ბურთი, იდე. ნიკი, ნიკი! გაუშვი! ჯარმის უპირატესობა. არის ჩენს არის. ყურადღებით იყავი თუ ჯარიმო რა? გადახიდებული ხარ აქში და ისე თამაში. 26. რაში ჩავარდა? ეხლა დაბლა დახვადი ე. საკუ შეიძლება წიე. კარგია რომ ბიჭები სწორი მხრიდან თამაშობენ, მაგრამ როცა ჩავარდებიან რაკში, ხელი უნდა გაუშვონ ბურთს, მიხვდი? სანამ თამაშს უფლება აქვს. გასაგები. რაკია ძოიწუთ, ეკიაო, დავა, დავა. რუსთავი ცოტა ჩაიწიე რა.
რუსავ იცო და ჩაიწე ეს დავიცვა ძმებო დავიცვა აბაში გიჩი თამაში თამაში გამოიჩალე ჩადი უკან ჩადი რუსავ ჩადი ხა ხა ეხიდანა აი თამაში. და ხელი? ჩარმის ოპერატესობა 2 ნომერი უხელებო ბოჭო. ხედავ 2 ნომერი. ხაზია მას. ორი ნომერი ხელი უნდა შეიკრას ბოჭვის დროს ორი ნომერი ხელი უნდა შეიკრას ბოჭვის დროს ხრით ეჯახები ისმე ისმე აუჩი ვახტა ბურთზე ითამაშე არხა კაცო კარებ ხელზე არ თამაშე ბურთ მიერთ ეგო თქვენიანები რა შეყრიანე ისე. მე ხვდი და ისინი ბურთზე სწორად ვთამაშობ. გასაგებია. ზახვაჩი კი არ ჩავა. არა, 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 არა. ესე ყრიან, აგდებენ ხოვი და იმათ უხელს გაშვების უფლება უნდა მივცე, იმიტომ რომ თავი ნახე სწორად თამაშობ. მე ხვდი. აი ზუსტად ეგა, რომ ჩავდეს გაუშვას. ხო, ჩავდე გაუშვა. მე ხვდი ხო ჯარი მარაზე იყო, ხელს არ კრავენ ბიჭები. ანუ ერთხელ იყო რა. ხო, უშაიფე. ბურთის უკან. ხო, ხო. არაიღო, არაიღო, არაიღო. უპირატესობა არის წინ თამაში. შეტანილია. დამთავრდა უპირატესობა. ათმეტრია ის უპირატესობა 6. 6 ნომერი თამაშგარი არის 11-ია ის ბურთის დაცემის ადგილიდან. 6 ნომერი 11-ია ის თამაშგარი. ანუ ბურთის დაცემიდან 10 მეტრის რადიუსში უნდა იყოს გარეთ, თორე თამაშგარეში ხარ. ვერ ჩაერთვები თამაში. ჩამო. ერა, ჩამო. ჩამო, ხეცო. ერა, გამოკვირა. უკან რუსავი. თამაშია. დელო უკან. ალია ხო ბურთი აღარ დაიჭიროს რა. რამდენი კაცია? აქ, მოიცა. პირველი კაცი ლეოსი აქ. გაიწორე რა ყველა შენზე გაი. გაწორდა. ვიტალი! ამეკვა. უკან. ტი ტი ტი.
არა არა ფეხი ბურძე იყო არ არის ფეხი სამოდება არ არის ჯოი თუმა კარგი არ ხარ კაპიტანი გაჩერ ბურთს ურტყავდა და ფეხს ამოედა შემთხვევას აქ თქვენ ლელო აქ დრო გაჩერდა ოცდახუთი წერა როგორი იყო? ხელი ხვალწი. ხო, მაგრამ მე კაც გადაეხინე. კაცე იყავი გადახიდები. ორი კაცი იყო, რო ის ფეხზე ორივე ფეხი. არა. ორივე ფეხი წერტილის მაღლა უნდა იყოს. არა, პოსტა ვერ გავიგე, დავისა ხოლმე დაუსი. სკოლა, სკოლა გაჩი. დრო ხელს უყურეთ რა ბიჭებო უპირატესობა არის წინ თამაშეს დამთავრდა უპირატესობა რატო ხარ სულ უკვაყოფილო რა? აა, кай, кай. არა, როგორ გიქნა? სერაგია. დამხარ. ა. მაგის მოვალეობა. ის ვაკავა. აი, უეჭალი ვარ თამაში. არა. ის ჩან. ჩავი. არა, ის ჩან. ეკრევე. აბა, იმას, იმას ჩემი შენი. გუჩი გავდა. უპირატესობა არის. წინ ხარ გაჩე. დამთავრდა უპირატესობა. კატმენდილია. რა ხელი არა? ერთი ფაზა მინდა, ერთი ფაზა მინდა. დავაწყავთ მეკორ. უყურე! ხელები. უკარუსტავი იმაძრავ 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 ანდა ანდა ლევალ უკა ეხა ზემი დაინა არ არის შემოჭი რაკ რა ხანდი მაქენან თეთრი? სამთარ! იჩანი სამთარ მიდი. ჩანი ვის ადგილას? 27. ითამაშ. თავისუფალი. იტყავი 10 მეტრი. 10 მეტრი. 10 მეტრი. ითამაშე. 10 მეტრი. ავადი, ავადი, ავადი. მოვიდა, მოვიდა. დაფაშინია. გადაყრილია. გამო, გამო, გამო. რაღაცა დრო. ბეთმე! როდეს? ჩაკიმი, აკიმი. მოდავენ. არ ვიცი. დაჟური. ჯიმუ, დატაი. მიო.
მოდი შე შევჭინებ აი შევჭინება მოდი შევჭა მოდი მოდი და მოიდე მოდი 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 ახ მოდი ხო შე მოხდა მოდი ხო და ისა ბატონო მეწუთიანი არის თავზე აღარ ხო? ა წუთიანი არ არის. არის უფეთიანი ასისლ თავი არა. შემოწერებაზე ტენშენი არის. შენ თავი გამოუშვა. არა არა მეორე ჯერ მოხდა რა. ხონჯობია. ადე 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 რა არაფერი არ არის ზური ადე ადე. სულ რაღაცა მერე შეცდა. მოდი. კარგად არის, კარგად. არა, არა, არა. ზურა დავაი. არა, მოიცა ერთი წუთი. ხო, არა, არა. ზური. ერთი წუთი. ბატონო ზური. ელექსირი მიმო. შენ გაუშვი. ზური. მეორე ჯერ მოხდა თავში. არაფერი არ არის, ხედა, ყველაფერი. მეორე ჯერ მოხდა. რამდენი ხანი დაგა? კარგად ხა? ისე გავარკვეთ. რამდენი წუთი ამ რამდენი დრო? 27. კაი გავაგზავნოთ. რა გინდა? კარგად. მოდი ხა. შერკინება. ზო რამდენია ბატონო? 28 გავიდა. შერკინება. შერკინება. ბიჭო, კარგი ხანია, შეკინება არ ყოფილა და შევინახჩუნე. დავა, ზაქარ, დავა, ნიკო. აი, არა. პირველი, შემე ფუსკები. ფუსკები. არეთებო უნდა მიწევა. დავა, ჩაქუჩი. ნიკო, მე ვარ გამარჯვებული. მეორე! მეორე! მოხრა. ეგრევე გააკე. ეგრევე გააკ. შეკრა. არ გამახ. შერკინებ. გახარ. აფეთდი! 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 გამოიყენე. ვა, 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 ვა. იდეკი, იდეკი, იდეკი. არა, შენ არ. მიდი ყველა უკან. უკან, უკან. ათი წუთი დარჩა. დილო მათხოვე რა. რამდენი? რამდენი? 10. აკ. ვენა. რუსთავი. რუსთავი, წევსი. რუსთავი? კი, რა, რა. გამაიცა ჩვენ. ვენა. გასორდა. ერთი წუთი დრო. ერთი წუთი. დრო. ნიკო, შეუცვალე, რა გადმოდი? უკა გადმოდი ძრაზე. შენ არ არის. დავა, დავა. შენ მომიცე. გასაკამებდა. ნიკო, ადრე არ წახვიდე რა. მოდი. შეგილი. კი, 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 შეგილი. გაიშალე. მოლია. შევიკარი. დიარე. დიარე. გაიშალე. გაიშალე. გაეს. არა. გარეთ არის. არ გადახვიდა. წინ თამაშ თუ პირატესობა არის? გენია! გენია! ვიდა! ტრაკ, ჩადი უკან! დამთავრდა უპირატესობა. აჭარა! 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 აჭარა!
გამოწიო. გაწენდილია გაუშვა ხელი. იდე. მამა. არა. ეს დახეო არა. არა! ეუ კისერი ვა! არა! ხაზო! ორი ნომერი შავი შეცო. დაჭიშრო არი აქ. იმენ მარტო შეგვიყიო, მარტიტაზია რა უა. დრო გაჩერებული. საღოთყუპი. ყველა ეპიზოდი არის განხილვისაგანი რა და სანქტო უთხარი ბიჭო, თორე შეიძლება ჯარიმა დავდო მაგას. ავარია. გასაგებ. დავა იგენაც. არა, გასაგებ, მაგიტო ამბობ, რომ არ აირიოს რა. ნორმალურად მიდის და არ გვინდა გართულება. აუ, წიო უჭი. ერთი წუთი. ერთი წუთი. რუსთავი. რუსთავი ჩაიწი. შენ ჩაიწი. შეინარჩუნე დერეფა. გასოთა. გასოთა. არ ჩამირთავს დრო. მოიცადე, მოიცადე, მოიცადე. დრო ჩაირთო. იდეხი თქვენ. დავიწრე. აი, აკური, აი. გადი, გადი. გამოიყენე. ხომარ ბურთი სუფთად მოიგე. ხომარ მაგის. გასაგებია ვეტო. ბიჭებო. ხაბა. ხარში ხელშეუხებელია რა, იცოდეთ ბურთიანი. ბურთიანი ხელშეუხებელია რა, ყურადღებით იყავ. ხაბა, ხაჩი გასწავლე. ხაბა, აი შეიძლება ესა. ავიდა! იდექი? მეკო გაჩერდი. არ გიჩერებ, შეულია ბურთო თამა. ამოდი ახლა გადმოდი, ნიკოლოს არ გიჩერდი. ვარნოლი. უკარარი, უკარარი თამაში. ბო! რუსთავი ცოტა დროზე რა ბიჭებო. ჩაიწო.
Арасорот. Капитан. Капитан. Терефали. Кверди тапса, че ухедо ძალიან ხო რა. Кверди тапса, და აკვირდი ლელო. Хути гачарди, хути. Батал гачарди. Карги. Шетарилия. Шетарилия. Рустави гамо, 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 гамо. Шегилия, шегилия тамачи. Иди. Давай, полонде. Бичебо, ак, ра. Ананерно. Ромаградо. Куйна. Давай, бичебо. Ромаградо. Шена. Ромаградо. Кауда. Убирадасоба центрош. Канаку. Замтарда убирадасоба. Ozdaur. Ozdaur. Ni kul. Sar sakti tauni. Ara bicho isara. Elistiki bren koita moi kaza jobia ra. Are ul tamashi ro kida. Sun ro. ერთი წუთი. ორი წუთია დარჩენილი. ორი. გამო უკან, ე, ჩვენ უკან ყველა. მომარ, აი, დავთ დაგიჭე და ის. მიას. Წალი გავიდეს რა. დაუცურდა ფეხი თვითონ, არაფერი არა. Чади. Руставай гол фехзе. Фехзе дачи гадака. Хели. Игушкамо. Иде, аре. Аре. Хели аре არ შეუშალო. Აუში. აი ბიჭო. აი ბიჭო ჩომა. გიძო. ორორი. ორორი. გადაკარდი 4. უჯარიმო. უპირატესობა ჯარი. აია. სტრაფი, სტრაფი და პენა. კვერდი და შედიხარ გადაყრაზე უპირატესობას ვაბრუნებ. ბი კონტრაქტი. ოზა ექვსი ნომერი. გაჩერებულია. 26 რაკში გვერდი და. აა ხო აუტის მე მომხარდი. აკეთე, აკეთე. აი, დაგიწყე. ორი, რა? აი, ეს
გვერდი და შესვლა იყო რაკში. არა, არა, არა. აკ. გაზ. ო. ქენ 26. ოზა. გვერდი და შეხვე. ინი მოიტყნა უკვე მაგრა. რა? ხო, დამთავრებული. ბიჭო. აუ შე შემილია. ო, იოჩი. იქ, იქ, იქ. ჩამოდი, ჩამოდი, ე. დრო დამთავრებულია. ჯან თამაში გარცხას უყურებ, აი. ფერეფაინ დაიცავით. ო, აღარ ჩააქციო. ერთხელ გაჩერდა 9. ერთხელ გაჩერდა. ისო რო ხიდან არ გაიხო დემო წავედი გასახდეჭი და არა თამაში ხარ არა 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 იდეკ ჩადი პირატესობა წინ ჩედი ჩედი მია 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 დამთავრდა უპირატესობა წინ გადაწოდებ წინ პასი დაბლე რა უშე დაბლე რა უშე თქვენ ესე დაბლე მაგლა აწუმე ჩაირთო დრო წინ გააწოდება არის შერკინება არის რუსი იქ მიდი პირველი ნიკოლო გავაჭო რა თუ გაიგე სიგნალი გამოიყენე კაი იმიტომ ხანდახან სტატიკური დგება შერკინება ამიყევი მოხრა შეკრა მუფი მინდა შერკინებ დგა ახლა მაგლა სული შენიანი გამოიყენე გამოიყენე წინ პასი წინ გადაწოდებ ნო ლაპარაკი გაიქი პასი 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 ბატონ გაჩვა ეს ეჭიტულაში როცა არის მე მივი გვერდითო მიწყენარია მეც ბურთულას კაი კაი შევხედე დანე დანე ბატონ თავი თავი სულ ხევდა ჩიტრა შეკინებაში მაღლა ადიხ მაგე უთხარი გამოიყენე სტაბილურობა კაია მეტად მეტად ვიმუშავოთ რა
მეორე მეორე მოხრა შეკრა შერკინება გას ერთი წუთი რა არ არის სტაბილური სტაბილური არ არის შეკინება ერთი წუთი გადავიწიოთ კი თავიდან შეკინება არ არის სტაბილური რა ვერ ვთამაშე შეკინება რო გამოწვა შეხედე არ გაჭარი არ გაჭარი არ გაჭარი კაი დარტყმა მიიღეთ ბიჭებო თქვენიც ადეთ მოზომოთ რა დარტყვის ალბათ კაი პირველი არქამდე არ იყო პრობლემა ნუ გავართულებ შეკინება ბატონო ცოტა ხმობა კაი მეორე მეორე რა ჩადი მოხრა შეკრა ვიდი ჩომა ხიგივე შეკინებ გახა გამოიყენ აშუ იდაკი ჩუმა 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 რაღაც უნდა გოლი ხარია ხარია ვერდე გადაატრია ვერდე და არის ხუთი რა კაი არ არის საჭირო არ არის საჭირო რა კაი არ არის საჭირო ვიცი შეუკანისო ვიცი ექიმია ეგა ექიმია ამოდით რა დაძლევა მოდით უშთავდა ამოდით წესით ჩუტი გური შეცვლა არის 21 რომელი გაქვს 15 შეცვლა აუ ჩვენი ხო ოი ჩადრა ისა ვიცი ხო ტელეფონი ჩატყვა დრო იდაკი ჩეთი ო იგივე მოლია იარე მოუსი იარე კანდი არა აქედან არ გადახვიდე ჭოი არ გადახვიდე თამაშია მო დატრიალდა თამაშია განაკორდით მალე ატესობა მაღალი ბოჭი. მაღალი. არა, მაღალი ბოჭი. მოდის მომის. ისწავლე ჯარი მაგას ვიდეო შევიდე. გასაგები. ეკიმდა. ჯანო. რამე ფიქრობ ჯარი მაზე მეც? არა, ისწავლე. მოდი რა, მოდი შეკოვიჩი. ჰა? არა. სავინახ რომ მაღალი ბოჭა იყო კისრისარეში. შენ როგორ ფიქრობ? საკმაოდ მაღალ სისტრაფეზე იყო. სისტრაფე იყო. კი ბატონო. და დარტყმაც ბოჭა არ ყო. საკმაოდ მაღალ სისტრაფე. ანუ ყითო გარეთ მეძვარ. ნომერი? 6 ნომერი არის გზელჩიანი ბიჭერი, აი. ხო. ბატონო, შეგვიძლია? 6. ბატონო, 6 ნომერი. მაღალი ბოჭა იყო სისტრაფეზე დარტყმა იყო. მთელი ბარათი.
6 გავიდა, ეხლა რატომ ეკითხები? ეხლა რატომ ეკითხები? 6 არ ჯერ გასული. არა, შეგეკი, არ შეგეკი. რა? შემოწო მარშის ბა. მაღალი ბოჭო. ადგი, კობა, აქ, სადმეთი? აქ, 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 აქ. ბარე მანდა. საერთოდ. კარები? ესი უკან ცოტრიში პარკა. აუ ფეთე! ილე, ჩიჩე. აუ. რა? კაი. ეე, ყურადღები თავყევი. ხრებზე იყო არაფერი არ. ჩავია. დამიშვალე. გვერდით გაუსწორდით რა. მან დაქცე, აქ მე. ნიკო ყურადღებით ხლები ხე? ხლები ვარ. ჩავი! ერებრო, შტო. არ გააცო. მიწაზეა Thank you.
გამოდი, გამოდი. ეგ თამაში. ხელი ბაჭავი. ჩადი! ჩავი! დექი, რუსთავი დგას. გამოიყენე. არა. ხაზე. პირველი ნომერი შავი. პირველი შავი. პასტა უკამაგუ. არა? ხადა? 90 წამი. ცენტრების ორი ნომერი შეცვლა. ასია გაია, ასია გაია. გასაგებია, მაგრამ შეუშლი ხელსა. ყვითელზე რამდენია ჯა? ოკეი. ბიჭო, ბურთის უკან რა? ეი, მე მიყურე. ოს, დამო. აი, ბიჭო, ბოლოს. იმაჭმა ეკანზე გვიჭა. არ დახმარა. აი, აი. უკან რუსთავი უკან ჩადი. ო, ჩამო. ჩადი უკან რუსთავი. აი და. გადაიწყო. ხამა ხებსო. არა, არა, არა. გადაიწყო. გადაგორდი, გადაგორდი, გადაგორდი. გაჩერდი ერთი წუთი რა, გააკ მურთი, გაჩერდი. უკან, უკან, უკან. თამაში.
ხელი არა. მოდი, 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 მოდი. იდეკე. გურთე. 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 გამოიყენე 9. ეხეთი დევა. არა, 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 ჩადი. ხელი აღარ რაქია? იდექი, სტოპ. ჩაკ, ბურთი დევს. მერე დასწრება ჯარი. სამი ნომერი უხელებ. კრატესობა დამთავრდა. შეგინაცვა. კი ბატონო. შემოვიდეს. 17 წუთ ნახევა, 17 ნახევა. სასული არის? ის. გაგოთა გრაჩი ფეხის აწევა მიგონი და ჯარი. არ გვაქვს დეორი. არ გვაქვს. არა. 17 ნახევა უკაცო დარჩა თუ გავით? გავით. გავით. რამდენიო? ასას გეუნი მოყავს. ბიჭო, ისინი ძიგლებია და მასირებული. ქულები მოვა ბოლო ახლა ხოლმე რომ შეიძლება შეგვიდეს. ეგონიოდა. იე. მოგცემეთ, მოითხო. წამოვადები და გარბი. დავა, გובה ცხარა. ცრა მომისმინე რაში ბურთი რო დევს იქ კაც ნუ ერთი წუთი მომისმინე ერთი წუთი ბურთი აიღე ის თუ შეგიშვის მე მე იმას ნუ ვთილობ რომ ჯარიმა მიმასკნა რა იყიდო მან ოსა ისე 12 ნომერი შავი შეცვლა არის. პირველი ნომერი თეთრი გინდა დაგეთ. პირველი ნომერი თეთრი. დაბლა ე ჩამო. შემოვიდა. შემოვიდა, შემოვიდა. ერთი წუთი, ერთი წუთი. შეცვლა, შეცვლა არის, ვამბო, გადგან. ანუ შემ კი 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 შემო შემო შემოსული რა გარეთ რო არა წინ არა წინ არა უკან არ ბოჭავი ხელი დაფარებაზე ხაჩა დაფარებაზე შეტანილია შეტანილია კაბა ოპერატასობა არის ჯარენეს. წერტილი გამიტოვე ჯან. ნომერი კაკ. ერთი წუთი მართა. მართა. მართა ერთი. დარჩი ერთი წუთი რა. დარჩი, დარჩი. 15. არო, მოდი. დარჩი არის. დარჩი, ერთი წუთი. მაღალი, მაღლა იყო თამაში. პოზიცია გაკარგული შეასკდი, ჩამორთ ფეთილბარტი.
უბრალოდ ვიკი ხე მართლა მე მეგონა მართლა არაცა ხო რა ვიკი რატო არ გეგონა არა არ ვიცი ისე გაჩერდი აქ არის აი აქ ოი რა მაღლა ბურთი სუკა ჩაჩან ჩამოდი აუ იე კარგად გქალერო აკ არა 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 ხო ო მე მე აუ Пирата соба арджарим. Яке? Аучи! Папа! Стендеба у пирата соба. Магали бочис у пирата соба цар. Маме, маме, маме! Оди, войта, войта! Папа да уйде. Гамуч. Ориве мадгили дамитовит ра. Кай, стоп. Оре. Ау, дай, Лука, не. Э, 1 ჯარი მაიყო აქ მაღალი ბოჭო. მეორე იყო აუჩი ხელის დაკაჩვა. უნდა არჩევანის საშუალება უნდა მივცელოს. ჯარი მაგინდა თუ იქ? ეკო, აკერა მაგას ხალხი. იქ არის 15 მეტრიანი და აქ დაახლოებით 5 მეტრიანი. ჯარი მაგა. რა? გისმე. ანუ აუჩი ბურს ვიჭი. მაღაზია, ერთი წუთი მაღაზია ჯარი მაგა. ნუ მეუბნე, კაი. ხელი ჩამოკაჩვა. აკ. ხელი. დიახ. მეორე ვინც იდგა გამოჩი. დიახ, ბევრი ჯარიმა მომრალდა ნელ-ნელა ყურადღები. შეინარჩუნეთ მან რა დერეფან. ჯარიმის გარეშე. აფსაიდიდან ყავდა. გაიხსენი ღერდი არ შეიცვალო. გადაგორდა. ჩადი უკან. ჩადი უკან. უკან არის თამაში. შენახულია. არა ჩადი, ჩადი, ჩადი. კაია. იდექი? არა, არა. ცენტამა. უპირატეს ობა. წი? გადმო. ფედო. აუ. ბიჭო, დაი კაი დაცვა, რუსო, ხო დაცვა. დაი კაი. წი. დეც. 24 გავით. ნაკეთებო. დავაი, ეკრევი ჩარი რა. დავაი, შეიძლება რამე გავადო. კომისია 5. ყურადები წიყავი, კისერთან კონტაქტზე არ ტრიალი არ გაკეთები, მაგრამ გადაყრა და ფრთხილად იყავი. და მუსიკები მაქვს. თამაშობთ ბიჭო. შეკინები და მეუნე. დაიმადო. მეორე. მეორე. იო. მოხრა. შეკრა. ერთი წუთი. არ გვინდა რა ეს რაღაც. შეძახილები. რა?
დისტანცია არისო რა ზუსტი რა. ყველა ორივე გუნდი დარჩი თქვენ პოზიციაზე სტაბილურად. ისე ვერ შევა. ვიცი ვიცი ძებო. მეორე. ეხლა ძებო რა ეხლა რა. ოღონდ რაფერი ჩავა. დავა დავა. მოხრა. დავა იმია ჯიგანი. შეკვრა. ეხლა ჯერ არა. შერკინებ. იდექი. იგას. ჯერ არა. ჯერ არა მიაწვა. მია. აკუარა პირველ ჩიგნი პირველი ნომერი ჩიგნი ჩეს 17 უпросто ბაზარ მე რა არის რო დალაგებულება გოვაკი დაიქაზია დაიქაზი დაიქაზი აუხები შე ამოიშვიო აი ნახე აი ჩიგნი არა მანამდე მოუგებთ. ინუხურა ყურაბაში დაუდეთ. ერთხელ გაჩერდა 9. ერთხელ გაჩერდა. განაიგე პოზიცია. იდექი, 5, გადი, 5 გადი. ალო. ჰაერშია. მარტო ჯარი. უპირატესობა არ ითამაშე, ითამაშე. ბომბე! ბომბე! უპირატესობა გძელდება. აბრუნებ ჯარ იმას, 6 ნომერი 10 მეტრიანის თამაში გარე არის. 10 მეტრიანის თამაში გარე არის. 10 მეტრიანის თამაში გარე. პირველი ჯარი მე ჰაერში ბოჭვა იყო. ძე ორი უხეშობა უკვე ერთი აქ მაღალი ბოჭო ჰაერში ორი უხეშობა მესამე ყვითელს სადღაც 3 წუთი მესამეზე შეიძლება უფრო ნაკლები მესამე შეიძლება ყვითელი იყოს უფრო ნაკლები ყვითელს ხო წუთნა ხევარი აქ ბოდიში სამი არა აუდა იდექი არა ძლიერ გაიღარ ორი გაიშალე ხელი გაუშავა თეთრ იდექი ხო ხო ორი ვარ მე ეს კიდე მიგნუს მოხო. დაკის მონაწილე ხარ. გაჩერდი. პირატესობა წინ თამაშის. ამთავრ დაუპირატესობა. მეტყვიან რა, არ მეუბნებიან ჯერ. რა, რა? ჯანო. ყვითელს რამდენი? ბეკო! შემოვიდეს. ყვითელი შემოვიდა. ისაა, ხალხი. ვაჩერებული.
დრო გაჩერებული. დრო გაჩერებულია, ყვითელი ბარ შემოვიდა. ჩადი უკან, ჩადი, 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 ჩავედი. ქვევჩევ. ტონგა, ტონგა, ტონგა. აი ამას და ქვევიდა. დაბალია. შეძლებს მეცოს და. ამოიშე. კადაგორდი. უკან აღარ ხელი არა. ბოჭო არ არის, ბოჭო არ არის მიწაზე გაკავებული. მო! არ გავიწო! მოლი ჩაიხურა შეკინება. მე შემოგვიო. ჩაიხურა მოსულ შეკინება. დრო არის 31 არის გასულ. რა? მოი. მე ჩარიო მო დრო ბატონი შეძანს ესწოთ. აო, ეჩაკურა. ხალი მარ. ეკლეო, ძალიან კიდე кайია. ამაი მიდინა. ახლა გავშავო შენ. არა, არა, შეიძლება. ამაი. 9. კაი, წყალი გავიდეს, რა თამაში. რო ბოსკაი ჭედა მოხდა. დავით რაც იყო. ოდნა შევიწე. ოდნა ოდნა შევიწე. ოდნა შევიწე საშუალო. დაველოდეთ შემოვიდეს ბურთიდან. ბიჭებო. ცხრა დარჩა. თქვენ პოზიციებზე დარჩით რა, корпуსები გაასწორეთ ძალიან. კარგი, ეს პირველი ძალიან ბევრი რა. ეთებში კონდეს ბურთო. დავაი, ეხა ე. აა, დავაი. ერე, სიმი არის გარი. ეა, ბოდროზე. აი, მოხრა. არი ამა, დავალულია პირველი. შეკრა. გედა, გედა, შერკინება, დგას. გამოიყენე ბურთი, გამოიყენე. გამოიყენე ბურთი. იდა კიცხრა. გადაგორდი, გადაგორდი. გაწმენდილია, ხელი აღარ. იდა კი. ხელი. წინ იყო, კაი. წინა მოგდება იყო ბურთის. რა ხდება? წინა მოგდება იყო ბურთის რა. წეღან თქვით რა, ეხა როა. მე რა 7 იქნება, მე 6 და ჩავალ ბოლომდე. წინ გადაწოდება იყო შერკინემა. დრო, თეთრი 4 ნომერი შეცვლა. კაი, გასაგებია ბარემ შენ გეთქვა, მაგრამ გამოიჩინე. აბა, ერთი დრო გაჩერებულია, რა შვიდი. ბიჭო, ბიჭო, ერთი სარვალი შემომიტანოს რა. ერთი ლენო და პრემია ბიჭო, შეცვლებია ერთი წუთი რა. ყველაფერზე ესე ნუ იმაშო. შეცვლებია, რა რა გავაკეთე. არა, არა, თამაში. დავა, დავა. არა. თამაში. რა? სადა დავა? აი, აქ სადაც მომიშლე. ხოშე, დარჩი ჩერკინებაში დაბლა რა და ხარი სწორედ корпуსი იმუშავე. აი, ეს ამ ფეხით მომუშავე, რა, იმ ფეხით იმუშავე ძალიან. აი, ბიჭო, მეორე, ხაპა გამ. ლუკა, კარგა გამ. აი. აი, ეხა არ მინდა. მეორე. მე, რო ჩა. აი, მომიხმარები მეორე. მოხრა. აი, არა და. შეკრა. შერკინება, დგას. დგას. დგას.
მოჭავი ხელი ჩადი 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 არა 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 ნატე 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 ჩადი უკან იდექი უკან უკან ჩადი უკან რუსთავი ექვსი წუთი ადრო რუსთავი არ მოაწოდო, არ მოაწოდო. ლევო ჩაიწი, ლევო ჩაიწი. მეტრიას არიცო, ჩაიწი. არა, არ უნდა გითხრა, უკვე 71 წუთი. გუმი! დაკი ხაზე აითამაშე თამაშია თამაში არაფერი არა განაყრილია ხელი რაკში არ ჩამო ხელი არა მორჩით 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 ვაშინგტონ. აი, გათამაშო. შენ უნდა გათამაშო. არა, არა. აკეთე. აკეთე. არის ჩავ, არის ჩავ. არა, დამი. სამი წუთია დრო. კი. აგზელებ ხუთი. კი. რუსთავი მოდი. გასწორდით რა ლევო, ძალიან გთხოვთ. გასწორდი რა ვარ? არ ხართ. ლევო გასწორდი. გასწორდი. აი ეს უკეთეს. ამის წორტა ე. იე შაუ. არა სწორი მოწოდების უპირატესობა არის. დამთავრდა უპირატესობა. ჩადი. ომე! იდექი რუსთავი. ჰადია! ჰადა ნაკუმა. ხელი არა. იდექი, ჩადი უკან, ჩადი, თავი ჩადი. არ ახუთ, არ ახუთ. გავხსნამი, გამო, გამო, გამო. გამოშალე თუკა! ჩადი, ჩადი უკან. ჩადი.
ესიტო წინ დაწოდება ორი არა წუთნახე ვარი უკაცრავ მოვდანი ბიჭებო ლედო ლედო მოდი იგიო ლედო მოდი თქვენც მოდი ხუთი შვედი ბიჭანი ბიჭანი ხო დავითხოთ მე რეკარეთ გუჩი არ გაქვს სუპერ ნიშო მეორე ბოლო წუთი დაიწება მალე დაიწება თქვი მოხრა მე დაგიძახე შეკრა ხელი თქვი შერკინება დგას დგას კაპიტანი შეკინება დაძახებ შეიძლება დიდი შეცვალ ძალიან შევსვალ დავიწყე რა ნომერი შეცვლა არის კაი ნუმერბენი ფაქეთი გეთ ერთო ადრე მიწოლა ჩოჩა ერთი ბოლო წუთი მიმდინარეობს კი ბიჭებო კორპუსები გაასწორე ძალიან ხო რა შიგნით ხარ შეშო მეორე დამთავრებულია და მოხრა კომა დამთავრებულია შეკრა შეკინება დგას